გამარჯობა. თქვენ უყურებთ ყველაზე მაგარ პოლიტიკურ სატირას Talk Show-ს ეთოქზე. ქართული ოცნების დამფუძნებელმა, თანამედროვე საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდმა ქველმოქმედმა, ბიძინა ივანიშვილმა, გორში ამომრჩეველთან შეხვედრისას განაცხადა, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად მნიშვნელოვანია საკუთარ თავში გამოვნახოთ იმის ძალა, რომ ჩვენს ოს დებს და ძმებს ბოდიში მოუხატოთ. ამაზე გამოხდა მთელი ოპოზიციური სპექტრი, ნაც მედია, ნაც NGO-ები, ნაც აქტივისტები და დაიწყეს ისტერიული კივირი. მოღალატეობრივი რიტორიკაა ესო. ახლა რა ხდება სინამდვილეში? ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მხოლოდ ორი გზა არსებობს. ერთია მილიტარისტული, ანუ ძალმომრეობითი, ომის საშუალებით დაბრუნება დაკარგული ტერიტორიების და მეორე, შერიგებაზე და თანაცხოვრებაზე ორიენტირებული, რომელიც შეუძლებელია მოხდეს იმის გარეშე, რომ ორმა მხარემ ერთმანეთს საკუთარი დაშვებული შეცდომები მიუტეოს და აღიაროს. ბოდიშის ნაწილის რასაკვირველია ამ უკანასკნელ მოცემულობას ითვალისწინებს და მიემართება რიგით თანამემამულეებს. და არა დანაშაულის ჩამდენ პირებს, რეჟიმს თუ სისტემას. ყველა სხვა ინტერპრეტაცია მიზანმიმართული კამპანიაა, რომ შერიგების და თანაცხოვრების პოლიტიკა გაუქმდეს და მისი ადგილი მხოლოდ ომის რიტორიკამ დაიკავოს. ბოდიშზე განსაკუთრებით კონვულსიებში ის NGO-შნიკები და აგენტები ჩავარდნენ, რომლებიც სააკაშვილის მმართველობის პერიოდში ატარებდნენ ფსევდო კამპანიას სახელწოდებით მშიბზია. შიბზი აფხაზურად ბოდიშს ნიშნავს. ეს ფსევდო კამპანია საჭირო იყო სააკაშვილის გაძლიერებული მილიტარისტური კამპანიის დასაბალანსებლად, რომლის ფარგლებშიც მიშა დევნილებს ტანკებით აფხაზეთის დაბრუნებას პირდებოდა და მთელს პროპაგანდისტულ მანქანას ამაზე აწყობდა. კლიპებს იღებდა. მერე ამ კლიპებში მონაწილეებს ღირსების ორდენებს აძლევდა და დევნილების გრძნობებზე თამაშობდა. სოხუმში წაგიყვანთ მერაბა სეფაშვილთან ერთად. არ მოდი ხარ? ჩვენთან სოხუმში მოდი ხარ? ახლა როდესაც საქართველოს გაძლიერებული სუვერენიტეტი რეგიონში ურყევი მშვიდობა, რაც ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების უშუალო დამსახურება ამ გეოპოლიტიკური ვითარების ფონზე. იძლევა იმის საშუალებას, რომ თანმიმდევრული და სწორი ეროვნული პოლიტიკის გატარების პირობებში რეალური ნაბიჯები გადაიდგას ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად. ამის წინააღმდეგ კი ის ადამიანები, ვისაც ურჩევნიათ, რომ საქართველოში ბომბები ცვიოდეს, ვიდრე მშვიდობა იყოს, რასაკვირველია ისტერიკაში ჩავარდებიან და მაქსიმალურად ეცდებიან პროცესის დემონიზებას. ამიტომ პირველ რიგში საჭირო, რომ ეს ყველაფერი გვახსოვდეს. გუშინდელი დღიდან მოყოლებული დიდი პოლიტიკური ძვრები მიმდინარეობს ოპოზიციაში. ცნობილი მევახშე და საერთაშორისო აღიარებული თაღლითი მამუკა ხაზარაძე ყველა მისნაირ მოღალატეს, უღირს და თაღლის ლელოში აწევრიანებს. ჯერ იყო და არაკაცობის სიმბოლო ალეკო ელისაშვილი, მერე მკერავი და ცნობილი ზაპოიშნიკი გიორგი მარგველაშვილი და ახლა ჯერი ბატონ ბოლზე და მოღალატეზე გიორგი გახარიაზე დადგა. ოღონდ რაც ლელოელებს გახარიაყავთ ნაგინები, მაგდენი შონ ომალი არ გვიგინებია მერაბდვალიშვილის გულშემატკივრებს. აი, თავად ნახეთ. გახარი არის რუსეთის მაფიოზური კრიმინალური აზროვნების ადამიანი. გიორგი გახარია. შენ მამაც აღმო შენა. ბიჭო, რანანის ეკიდინავს. გახარი არ არის ოპოზიცია, გახარი არის რუსეთის წარმომადგენელი საქართველოში. ადამიანი, რომელმაც თვალები დათხარა. მოკლედ, ახლა ეს ხალხი გახარიას იმატებს, რომ იქნებ როგორმე საკმარისი ხმები შეაკოწიწონ 5%-იანი ბარიერის გადასალახად. ხალხი რომ დებილი და ბნელი ჰგონიათ, ეს ახალი ამბავი არაა. ამიტომ გარედავალებების შესასრულებლად და იმის დასაფარად, რომ ეს გარედავალება, მათ ამ ერთობის შეკრვაში აგენტი პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ეხმარება. ძალიან კომიკურია საბოლოოდ ეს ყველაფერი, რადგან მოღალატე გახარია და თაღლითი ხაზარაძე დგამენ შოუს. ვითომ ვერთან ხმდებიან ერთმანეთთან და მომრიგებელ აგენტ სალომესთან შეხვედრამდე ერთმანეთთან დასალაგებლად ტეტატეტი კრიბებიან სასტუმროში. საყვალების ფარულ შეხვედრებს ემსგავსება უკვე ამათი ფლირტი. რეალობა ასეთია. მთელ ოპოზიციას მათი გარე ინსტრუქტორებისა და პარტნიორებისგან აქვთ კონკრეტული დავალება. არ დაიკარგოს არც ერთი ხმა. ისეთი უსარგებლო და მიზერულიც კი, როგორიც მაგალითად ანა დოლიძის ელექტორალური მნიშვნელობაა. ალეკო ელისაშვილის თუ გიორგი მარგველაშვილის. ამიტომ ამ ერთმანეთის მაგინებელი ხალხის ერთობების შესაკრელად იგონებენ მსგავს ფარს და სცენებს, რომ ვითომ დიდი მოლაპარაკების შემდეგ გაერთიანდნენ დიადი იდეის წინაშე. ქართულ ინტერნეტ სივრცეში ერთი ცნობილი ფოლკლორული ლექსია, რომელიც იდეალურად აღწერს იმ ერთობას, რომლის შექმნასაც ცდილობენ ჩვენი აგენტურული ოპოზიცია. ციგმა პროტმა და მუტელმა კავშირი შეკრეს ურყევი, თავმჯდომარეს დააყენეს პატივცებული მუტელი. დღეს ამით გემშვიდობებით. შევხვდებით შემდეგ კვირას კვლავ ეთოქზე.